რაციონიდან ამოიღეთ სომეული და ტკბილეული? იკვებები ჯანსაღად. ვარჯიშობ, ვცდილობ წონაში დაკლებას, მაგრამ მაინც არ გამოგდის. მე გეტყვი მიზეზებს, რატომ ხდება ეს. გამოასწორე ეს მიზეზები და წონაში დაიკლებ მარტივად და კომფორტულად. მიზეზი პირველი. თქვენ მკაცრად ზღუდავთ საკვებში თავს, რის გამოც ორგანიზმს აკლია მინერალები, ვიტამინები, ბოჭკოები. არ გააკეთოთ ეს. მიირთვით საკმარისი რაოდენობით სეზონური ხილი და ბოსტნეული. მეორე, არ სვამთ საკმარისი რაოდენობით წყალს. დალიეთ 1 კილოგრამ წონაზე 0.33 მილილიტრი წყალი. მესამე, ტოვებთ საუზმეს, რომელიც დღის ყველაზე მნიშვნელოვანი კვებაა. მეოთხე, თქვენ არ მიირთმევთ თქვენთვის საჭირო რაოდენობით ცილას. ეს ელემენტი თქვენი ორგანიზმის ყველაზე მნიშვნელოვანი სამშენებლო მასალაა. იძინებთ 12 საათის შემდეგ. დაიძინეთ დროულად. ჩვენ ვიკლებთ წონაში ძილის დროსაც. თუ გსურს წონის კლების პროგრამაში დაუშვა ნაკლები შეცდომები, ხოლო წონის კლება კი იყოს ეფექტური და კომფორტული, მაშინ მომწერე პირად შეტყობინებაში, რამდენი კილოგრამის დაკლება გსურს და მე დეტალურად აგიხსნი შენზე მორგებული პროგრამის პირობებს.